მოგესალმებით პატივცემულო მაყურებლებო, მადლობთ რომ დარჩით ჩვენთან ეთერში. ჩვენი ყავს ახალი სტუმარი, ბატონი გია თავზარაშვილი, კანონიერი ხელისუფლების წარმომადგენელი. აი ეს კანონიერი ხელისუფლება, რომელმაც დამოუკიდებლობა გამოაცხადა, ქვეყნის დამოუკიდებლობა მარტო კი არ გამოაცხადა, დაამარცხა ის რუსეთის KGB იმპერია ყველაფერი და ქვეყანა აქცია დამოუკიდებლად. აი იმ კანონიერ ხელისუფლებას, რომელიც მე ხუნტის გამო და ჩვენი უნიათების გამო შეიქმნა გასაქცევი და დღეს 5 სექტემბერს კი აღიდგინეს თავი, იმიტომ რომ დღეს გამოუვალი მდგომარეობა არის და დიდი მადლობა მათ რომ კიდევ არსებობენ და რომ გამოჩნდნენ და რომ არიან დეიურე და მათ მართლაც ხელისუფლება თავის ნებით არ დაუტოვებიათ და ეს გააკეთა ხუნტამ და გააკეთა იმ პრორუსულმა ძალებმა, რომელიც დღეს აი მთლიან ბორკილების დადებას ცდილობენ. მე როგორც თქვენ გახსოვთ, ყოველ ჯერზე ილიასთან პატარა ამონარიც კი კითხავთ ხოლმე და რამდღან დღეს განათლების რეფორმები არის პატივცემულო მაყურებლებო, მე მინდა ერთი სიმახინჯეზე დაგელაპარაკოთ, რომ ამათმა კი არ მოუმატეს შეამცირეს დაფინანსება განათლებაზე და რაც არის კატასტროფა და მე მინდა ერის მამის ილია ჭავჭავაძედან პატარა ამონარიდი წაიკითხოთ, მე მას არ ვასწორებ ხოლმე, როგორც არის ზუსტად ისე გიკითხავთ ხოლმე, რომ წარმოდგენა გქონდეს ეს ერის მამა წმინდანი რაც გვეუბნებოდა, ქართველი ერი ყოველთვის მისდევდა განათლებასა და სწავლას. რადგან სწავლა, განათლება თვითონ იყო და არის სათავე სიმდიდრისა. მასაშადამე აქ არაფრის დაზოგვა არ უნდა იყოს, რომ ამ სათავიდან სიმდიდრის წყარო მოადინოთ. ამიტომაც სწავლა, ცოდნა, მეცნიერება ღონეა იმისთანა, რომელსაც დღეს წინ ვეღარაფერი ვეღარ უდგება. ვერც მუშტი, ვერც ხმალი, ვერც ჯართა სიმრავლე და აქ რაიმე სახსრის დაზოგვა, მომჭირნეობა ყოლა დაუშვებელია. რადგან ეს არის საქმე, რომელშიც ყველაზე მეტი უნდა ჩადოს ერმა, ფულით თუ გულით. ამას გვეუბნება ჩვენ ერის მამა და აი ესე გვასწავლის, რომ ეს განათლება არის უპირველესი, სადაც ჩვენ უნდა დავიხარჯოთ ჩვენი შეგროვებული ფული, რომელიც ბიუჯეტშია და ამ ესენი იპარავენ რა ვიცი 300 მილიონზე არიან უკვე გასულები და მე სულ ვიმეორებ და ვეუბნები, რომ ხალხი უნდა მიხვდეთ, რომ თუ არ იცოდნენ ეს 4 წელის, მაშინ არიან უნიათოები, თუ იცოდნენ დამნაშავეები. მეტი გზა მაგათ არ აქვთ და თქვენც უნდა ხალხმა დასვათ ეს კითხვები, რომ არიცი უნიათო ხარ და წაბრძანდი და წადი აქე მოწყდი ამ ქვეყანას და თუ იცოდი დამნაშავე ხარ და ვაფშე ციხეში წადი მაშინ. იმიტომ საერთოს ფულს ჭამ და სვავ და ეს ყველანაირად არაკაცული არის. ეხლა მე ბატონ გიასთან გადავალ კითხვით, იმიტომ რომ მეც ხედავ რომ რაღაცა საქართველოში ისე განვითარდა მოვლენები ბატონო გია, რომ სადღაც არსად არ არის სიმძიმის ცენტრი, არსად არ არის საყდენი, ოპოზიციური პარტიები კანონით აკრძალეს, ну მთელი საშინელებები ხდება, ამდენი პოლიტპატიმარი, მართლა ჩანკაი შარკოლია და აი ეს ყველაფერი და აი აქ მართლაც აი რაღაცა ცარგვალზე იმედის გამონათებასავით იყო თქვენი აღდგენა და მეც მჯერა რომ ის ვინც KGB-მ ვერ გატეხა და მაშინდელმა აი წარმოიდგინეთ მაშინდელმა წნეხმა და ციხეებმა და რაღაცეებმა, ну ესეთი ადამიანებმა რა თქმა უნდა სიმდიდრეა ჩვენ. და ეს მე ვფიქრობ რომ უნდა იყოს გამოყენებული, ჩვენ უნდა ხალხმა უნდა დაუჭიროთ მხარი, იმიტომ რომ ეს არის კანონიერი ხელისუფლება და ეს არის სინათლე დარჩენილი და აი თქვენ კიდევ უკეთესად იცით ამ ეს ყველაფერი და აპირებთ ვიცით რაღაცეებს, უკვე გაკეთებულიც გაქვთ და აი ამაზე რომ გითხრათ ბატონო გია. კი ბატონო, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მიულოცავთ ევანელ დღეს. იცოცხლეთ, გაიხარებოდეს დავაზე. ესეთი დღესასწაულია და მერტმა მრავალს დაგასწროთ. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას 22-თან დაკავშირებით, 22 რიცხვთან დაკავშირებით. ვიცით რომ 21-ში დაიშალა საბჭოთა კავშირი და ამას მოყვა ჩვენ წინააღმდეგ შეერაღებული ადამიანება. რომელიც სხვათა შორის წინა ხელისუფლებამ
ამ ხელისუფლებას როგორც პუტჩი მათაც აღიარეს. მაგრამ არავით არის სამართლებრივი და იურიდიული შეფასება მას არ მოყოლია. ვინაიდან დღეს ესეთ მდგომარეობა აქვს ქვეყანაში, უზენაესმა საბჭომ და კანონიერმა ხელისუფლებამ გადაწყვიტა და აღადგინა უზენაეს საბჭომ ჩაატარა სესია მოგეხსენებათ ეს ამ წლის 5 სექტემბერს და მიიღო სხვადასხვა სახის გადაწყვეტილებები აირჩია დროებითი თავმჯდომარე რომელიც განაგებს უზენაეს საბჭოს პრემიერ-მინისტრის მოვალეობის შემსრულებელს დაევალა მინისტრთა კაბინეტის აღდგენა და აღდგა მინისტრთა კაბინეტიც შევადგინეთ მემორანდუმი რომელზედაც დღემდე ველოდებით საზოგადოების წარმომადგენლებს, პარტიებს, ჯგუფებს, არასამთავრობოს და ამ შემდეგ ახალგაზრდებს, რომლებიც ქუჩაში დღეს გამოდიან მიუხედავად იმ წრეხისა, რაც ახლა მოუწყვეს სულ რაღაც თვეების განმავლობაში ისე მიაყოლეს, შტამპავენ რა კანონებს. ეს კატასტროფაა ბატონო გია. ეს მე არ ვიცი. გავს ხო იმ კომუნისტების მიდგომებს? გავს კი არა, გაასწრეს, იცით? იქ მე მინდა გითხრათ. აი საინტერესოა ხო, აი თქვით რა ძალიან. მე მინდა გითხრათ, რომ სოციალიზმი თავის სახში, თავის თავში ახლა ბევრს არიან ადამიანები, რომლებიც სოციალიზმი მოწონთ. მაგრამ მას ახალს არ არქმევენ. ის საბჭოთა კავშირში იყო სამხედრო სოციალიზმი. სამხედრო სოციალიზმი ძალაზე დაყენებული და მასე დამოკიდებული იყო ეს ყველაფერი და იმ პირობებში, როცა არ შეიძლებოდა არაფრის კეთება, ნუ ჩვენას ვაკეთებდით, კაცო. არ ვიყავით კომუნისტებთან ახლოს. მე მაგალითად სკოლის პერიოდში კომკავშირში რო შევედი, მაშინ არაფერს არ ვიცოდი, ასე ვთქვა, არაფერს გვასწავლიდნენ და მალევე გამრიცხეს. ჩემი ქცევის გამო მალევე გამრიცხეს, ვერ თანამშრომლობდი მასთან და ვიყავით ამნაირი ხალხი. ოჯახებში ვიყავით და აღდგომის კურსს აღართმევდა მასწავლებელი იმას როგორ შეხვიდოდი გულით ხო და ჩვენ გვართმევდნენ და გვიტყავდნენ აღდგომის სულყვეთ. დიახ, ახლა თქვენ ზოგადად წინ როგორ იყო, ხელებს გიმოწმებდნენ. საღებავი ხომ არ იყო. ასე შემდეგ და ეს ძალიან დიდი უბედურება იყო, მაგრამ დღევანდელმა ხელისუფლებამ გადაასწრო, ესე იგი რა შედარება შეიძლება მოიყვანოს. სულ რაღაც 3-4 წლის უკან ჯარიმდებოდა ადამიანი თუ არ ეკეთა პირბადე. დიახ. თუ პირბადე არ ეკეთა, ჯარიმდებოდა. დღეს თუ უკეთია ამაზე აჯარიმებენ. აი ესეთი პარადოქსი. თუ არ ვწდები, არის ესეთი ძალიან დიდი ისა რა ქვია ჰენრიხ ბიოლს აქვს პატარა მოთხრობა, სადაც ადამიანი ზღვის პირზე დგას მოწყენილი სახით. და მივა პოლიცია დაიჭერს და რომ მიიყვანენ შეიძლება მოწყენაო და რომ მიიყვანენ გაირკვევა რომ უკვე 8 წელი სიცილზე ქონდა მოხდინა და ეხლა ანუ ხო ეს ნუ პარადოქსების ქვეყანაა დღეს ჩვენთან მე არ ვიცი ეხლა ერთ მეგობარს უთხარი და ეს ახლა რომ ქუჩაშიც აგვიგზალეს ანუ ტროტუარზე კომუნისტები დროს მე მგონი ტროტუარზე არ უგზალა არა კაცო ეგეთი ანუ შეეძლოთ ხო ეგეთი რამე არ ყოფილა პირიქით აი ბოლო პერიოდში როდესაც ეროვნული მოძრაობა ამდენი სად ვიყავით კაცო ეხლა რომ გამოსვლებია და რაღაცები აი დავუშვათ 97 წელს რომ დაიწყო მერაბის გამოსვლის შემდეგ უფრო მეტი ინტენსიურად წავიდა ჩვენი მოძრაობა რა ეროვნული მოძრაობა და სამათი არ ვიცი ძალიან ცოტანი ვიყავით მაგრამ ავჩერდებოდით და მე გაძლიერდა და გავხდით იმდენი რომ კი იცით დანარჩენი ისტორია ეხლა მოიხსენებოდა. ახლა მაგასთან დაკავშირებით ერთი მეუბნებოდა რა ვქნათ და მე ვთხარი ერთ-ერთი შანსია რუსთაველზე ხეებზე ავიდეთ და იქიდან მივმართოთ საზოგადოებას ტროტუარზე რა თქმა უნდა ახლა ხო იუმორით რა თქმა უნდა იუმორის გარეშე ცხოვრებაც არ შეიძლება რა თქმა უნდა მithumetes და ესეთი რამე რაც შეეხება ახლა დღევანდელ მდგომარეობას 21-ში უბრალოდ 22-ში ჩვენ დაგიგვილი გვაქვს მიტინგი 22 დეკემბერს 22 დეკემბერს დიახ და ვთქო მიმართა ვაკიდან საზოგადოებას რომ ის დღე თუ არ გავიხსენეთ რაც მაშინ დაგვემართა და რაც მაშინ მოხდა მაშინ საქართველოში
არაფერი ისეთი სასიკეთო ქართველებისათვის არ მოხდება. და სად იქნება ხო არ ვიცით ჯერ ეს სად ვაპირებთ თავრობის სახლის წინ. თავრობის სახლის წინ. იქ სადაც მუდამ ვატარებდით, იქ ალბათ საათი სხვა რა გაქვთ გადაწყვეტილი ჯერჯერობით. აი საათს გეტყვით. კი ბატონო, იქ ლაბორატორი მიდის, ეხლა ბევრია მაგალითად ზოგს უნდა გამთენის დროს, როცა დაიწყო ეს ყველაფერი, ზოგი სხვა რამეს ფიქრობს, მაგრამ შევათანხმებთ საათს და მოგახსენებთ ალბათ. კი, აუცილებლად, იმიტომ რომ ხალხი უნდა იცოდეს. დიახ. რაც შეეხება ეროვნულ ხელისუფლებას. ეროვნულმა ხელისუფლებამ გავაკეთეთ ის ქვეყნისთვის, რაც იყო საჭირო. ჩვენ კაპიტულაცია არ გამოგვიცხადებია. არც ლიკვიდაცია არ გამოგვიცხადებია. ეს 35 წლის მანძილზე ჩვენ ვიყავით ისე როგორც ვიყავით დევნილობაში. ახლა მემართალია ვერ დამიჭირეს, ვერ თორა ჩემზედაც იყო საქცია გაცემული სამშობლოს ღალატით და დავტოვე რა საქართველოს, იმიტომ რომ ეხლა ნუ რა ვიცი ეწყინება, მაგრამ ნამდვილად არ მინდა ახლა ეს 2 მეტრიანი კაცი ვიღაც ბავშვებმა დაგიჭირონ, გაკოჭრონ, გცემონ და რაღაცები ისეთი გაბრანონ, რაც ცხოვრებაში არ გაიკეთებია და არ მიქცია და ამიტომ დავტოვე საქართველოს სამწუხაროდ ოჯახის და ასე შემდეგ და არა მარტო მე, ბევრი იყო ესეთი. დღევანდელი მდგომარეობამ გამოიწვია ჩვენი კანონიერი ხელისუფლების აღდგენა. სხვა გამოსავალს ვეღარ ვხედავთ. ახალგაზრდებს ქუჩაში დადევენ. ხვდებიან, ხო? ესე იგი, თავად ახალგაზრდები თავს ძალით აჭერინებენ, იმ დღეში არიან ჩავარდნილები. ურზალავენ, ქუჩის გადაკეთებას მიდიან, კეტავენ და ციხეებში მიდიან ხალხი. ეს კანონები რაც ეხლა ეს შტამპულკა ეს კანონი არ არის ესე იგი როგორ ადამიანის უფლებებზე ხო არ არის საერთოდ ლაბორატორი და ახლა ევროპის კონვენცია და რაღაცები ეს ქარტია და ეს საერთოდ ამათვის მიუღებელია ესე რაც საკეთებენ მე ეს არ ვიცი აგერ გვერდში არის სახელმწიფოები ხო სასოფხეთია აგერ აზერბაიჯანია და ასე შემდეგ მართალია ეხლა ერთის დემოკრატიაზე მე იქ რაც ხდება თავს ვერ დავდებ როგორ დემოკრატიულები არიან მაგრამ ასეთ სისულელებს არ ჩადიან ხო ნამდვილად ადამიანს შენი მოქალაქის წინაშე ასეთი ბინძური საქციელს არავინ არ ჩადის ბატონო გია აი ხა აი უყურეთ აი სასომხეთი აზერბაიჯანი და ჩვენ ხო ვართ ახალი დემოკრატები ჩვენ დემოკრატიულად არ ვიცხოვრია უყურეთ 1801 წლის შემდეგ ჩვენ ვართ რუსეთის იმპერიაში გუბერნია და ეს 2 საუკუნე ნუ ქცელეს მთელი მე-19 საუკუნე ხო ყველა წლებში აჯანყებები და ნუ ქცელეს ანუ ჩვენ ახლა აი ჩვენი ტუტუცი ხელისუფლება ვითომ ხელისუფლება ეს უხსენებლები რომ დგანან და ვიღაც აი მაგალითად ბორელს და ფონდელაიანს და იმას ჭუას ასწავლიან ეს არის მე რო ახლა მაგალითად გარი კასპაროს ვასწავლო ჭადრაკი იმიტომ რომ ჩვენ დემოკრატიაში ვართ ბავშვები ჩვენი არქიტექტურიდან დაწყებული ხუროთმოძღვრება ჩვენი მუსიკა ჩვენი ოქრონკეთ ეს უნიკალური კულტურა გვაქვს, მაგრამ სამოქალაქო ცხოვრება, დემოკრატიული ცხოვრება ჩვენ არ გქონია, არ გაგვივლია და ნუ ეხლა ეს ტუტუცები კი ასწავლიან იქით, იმიტომ რომ ეს ინსტიტუცები არიან. თორე როგორ შეიძლება ეხლა მე კარი კასპაროვს ვასწავლო ჭადრაკი და ისინი მართლა წინწასულებიან, მე ვიძახი მხოლოდ დემოკრატიულ ცხოვრებას. თორე სხვა კულტურაში ჩვენ არავის ისეთივე უნიკალურები ვართ, როგორც ყველა და ჩვენ ამ სოფლიოს საგანძურში ბევრი ჩვენი მარგალიტი გვაქვს ჩადებული. იქ ვეფხისტყაოსანი იქნება თუ ხუროთმოძღვრება იქნება თუ ნებისმიერი რამე მაგრამ აი ყურეთ აი თვითონ აზერბაიჯანის სომხეთის ახლები არიან და თუ რაღაცა ეგ დემოკრატიული დარღვევებია კი ბატონო იმიტომ რომ ბავშვები ვართ ჯერ და აი ესენი რასაც აკეთებენ ხო არა ეს არის პირდაპირ იცით როგორი რაღაც გაკეთება აი მტოც რო ჭრი რაზეც უნდა შენ მე ცხოვრება გააგრძელო ხო ეს მიწების გაყიდვა ხო აი ეს ხო საერთოდ კატასტროფაა ბატონო გიორგი იმიტომ რომ აქ უკვე აღარც პარტია არაფერი არ არსებობს იმიტომ ქართული მიწა აი ვენაცვალე კიდე ერთხელ იმ აი სვანეთის ეპისკოპოსს რომელმაც აი ძალიან კარგად თქვა რომ ქართული მიწა არ არის ქვიშა და ღორღი მხოლოდ ეს არის მადლით და სისხლით განწმენდილი მიწა და არის ყველასი და შენ რო ესე ყიდი და არავის არ ეკითხები თქვენ ხომ იცით გვარი არ არსებობს ოჯახი და სოფელი რო გმირი არ ყავდეს საქართველოს კი ბატონო ყველასია ეს მიწა ყველა სისხლი გვაქვს დარღვეული და ამიტომ მინდა გითხრათ რომ ამიტომ მოხდა ჩვენი ესე იგი უზენაესი საბჭოს აღდგენა
იმიტომ რომ სხვა გამოსავალს ვეღარ ვხედავთ. ეს ახალგაზრდებიც რო დადიან, მათაც არ აქვთ. ასკდებიან, ხო? ვერაფერს ვერ შვებიან. აი ესეთ ხელისუფლების პირობებში ეს. ეხლა რაც შეეხება დე-ფაქტო რო არის რა. ეს ჩვენ ამას ვიძახით. თქვენ დეურ ბრძანდებით, ესენი დე-ფაქტოები არიან, რა თქმა უნდა. ჩვენ ხო ამას ვიძახით 35 წელია. დიახ. ღმერთის წყალობით დღეს მოხდა ისე რომ ქუჩაში გამოსულმა ახალგაზრდებმა, რომლებიც ახლა ჩვენთან არავითარი კავშირი არ ჰქონდა ეროვნულ ხელისუფლებას, ესეც დე-ფაქტოს უძახიან. ფაქტიურად დე-ფაქტო ხელისუფლებაა, თან როგორი ხელისუფლებაა, როგორი დე-ფაქტოა. ანახევარ აღიარებთ, ხო? ნახევარი პარლამენტია, კაცო. კანონს ვერ კონსტიტუციას ხო ვერ შეეხებიან. აბსოლუტურად. აი ახლა გამახარიას თუ გახარიას რაღაც ქმედება ცოტა ემასკნა რა, 100 კაცი აიყვანა რა ეს ხო. დეპუტატთა კორპუსი, თორემ 99 კაცი იყო და კანონის მიღებაც უჭირდათ. ხო? აი თან ერთი პარტია იჯდა კომუნისტები. აი ახლა უყურეთ, მდგომარეობა ასეთი, ქუჩაში არის უამრავი ხალხი გამოსული და ეს დე-ფაქტო ხელისუფლება უნდა იყოს კიდევ 103 წელი, ამას უნდა უყუროთ. არასრულ პარლამენტს, ესე იგი 3 წელი უნდა მიეცეს ქართველი ხალხიდან უფლება, რომ მართოს ქვეყანა. ეს წარმოუდგენელია. ამას ესენი ვერ მიაღწევენ და ჩვენ ვაძლევთ საშუალებას. ყველა პოლიტიკურ ძალას დღეს დავდეთ მემორანდუმი, კეთილი ვინებოთ ბატონებო, გავეცნოთ და ავირჩიოთ გზა სწორი ქმედებისა, რომ მივიდეთ ახალ არჩევნებზე, რომ ახალი არჩევნები ჩავატაროთ. ჩვენ ვიყოთ ის გარანტი, ჩვენ მივაწოდოთ ამ დე-ფაქტო ხელისუფლებას კანონის და ასე შემდეგ. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ მაგალითად, მოდი განვიხილოთ. თქვათ ასეთი რამ, აი ქუჩის ოპოზიცია შევარდა და დაიპყრო ხელისუფლება რაღაცნაირად თქვათ მოახერხა. მე რა რევკომიატარებს არჩევნებს? ჩვენ ისე ვიძულებული ვართ არ ვცნოთ. კანონიერი ხელისუფლება არ ცნობს მას და არც აყვება ამაში. მეორე ავიღოთ, თქვათ მოვიდა გონს ბატონი ბიძინა და დანიშნა არჩევნები. კარგი რაღაც გინდათ ახალი არჩევნებიო დანიშნა. ჩვენ მაინც ვერ ვიღებთ მონაწილეობას და იმ არჩევნებში მათ დანიშნულზე რა თქმა უნდა ეხა ჩვენ იგივე მდგომარეობაში ჩვენი პირობებით თუ იქნება ხო ჩვენი აღურე და თუ ჩვენ მივაწოდებთ და ჩვენ თუ გავერთიანდებით როგორღაც უნდა მოახერხოს ქართველმა ხალხმა ერთხელ მაინც გავერთიანდეთ და ეს ხინჯი რაც არის უახლოეს ისტორიაში გავასწოროთ ეს უნდა გასწოროთ თქვენ მხოლოდ გარდამავალ პერიოდს კი სურობთ ამ საპატიო მეტი უნდა შეასრულოს არაფერი სხვა და ეხლა ღრმად სამ თვეში უნდა ჩატარდეს არჩევნები ამ გარდამავალ და თქვენზე ღვაწმოსილი რო არც არავინ არ არის ეს ერთი და მეორე არცეც ხელს ახლა თუ ვისმეს ისა ბატონო გიას უბრალოდ დრო ცოტა დაგვრჩა და ერთი წუთი გვაქვს სადღაც რა და თუ ვისმეს გონია რომ ჩვენ ხელისუფლებაში მოსვლა გვინდა აუცილებლად და გინდა თუ არა უნდა მოვიდეთ არა გაცვლარდით ბატონებო არავინ არაპირებს არც ერთი უზენაესი საბჭოს წევრი არაპირებს კერძი იყაროს და ხელისუფლებაში მოვიდეს მათ თავიანთი ასაკი ეყოფა 80 წლის ხალხი არიან უბრალოდ გზას გაჩვენებთ და გვინდა რომ ეს ქვეყანა ამ ჩიხიდან გამოვიყვანოთ. კეთილი ვინებოთ, გავეცნოთ მემორანდუმს, მოვაწეროთ ხელი, გავაერთიანოთ ქვეყანა. თუ არ მოხდა თანხმობა და ერთიანობა, საქართველოში საშველი არ არის. მადლობა ბატონო გია, ჩვენი დრო თითქმის ამოიწურა. მე კიდევ ერთხელ მადლობას მოახსენებ მაყურებლებს და აი ძალიან ესეთი თემა ქონდა დღეს სამწუხაროდ მართლაც ძალიან ცუდად არის და მე კიდევ ერთხელ ვთხოვ ყველა ქართველს რომ ნუ მიიღებთ ამ მიწაწლის გაყიდვის სპეცოპერაციაში მონაწილეობას და ნუ ეხლა იქ რო ემიგრანტებს დღეს მიიღეს ხომ რომ ემიგრანტებს ხმე წაართვეს და ნუ წაართმევთ ქართველებს მოქალაქეობას და ამაში ნუ მიინაწილევთ ეხლა ჩემი უვნელი ქალი როა მის კოორდინატორი მასწავლებელი დარბის და რუსეთი არ მინდა და სინამდვილეში ყველაფერს ყიდის ხო და მე თვალებში გიყურებს რომ ვითომ არ იცოდა ხო თქვენ ამუსე იყოს უბრალოდ და აი მაგას უბრალოდ არ გაპატიებენ მომავალი თაობები და მოკლედ კარგად ბრძანდებოდეთ ჩვენ იქით 4 შაბათს შევხვდებით ისევ მოქალაქის ხმაში მადლობ ყურადღებისთვის კარგად ბრძანდებოდეთ მადლობ